ეს არის Maven Smart System-ი, კომპანია Palantir-ის პროგრამული პროდუქტი, რომელსაც ახლა მთელ დეპარტამენტში ვნერგავთ. როგორც ხედავთ, აქ მონაცემები მხოლოდ ერთი წყაროდან არ მოდის. ნაცვლად იმისა, რომ გადაწყვეტილების მიმღებ პირებს ყოველდღიურად 8 ან 9 სხვადასხვა პროგრამაში ეყურებინათ, ყველა ინფორმაცია ერთ ვიზუალურ ხელსაწყოში გავაერთიანეთ. ეს ერთიანი ხელსაწყო საშუალებას გაძლევთ სხვადასხვა ტიპის მონაცემები მონიშნოთ ან გამორთოთ და მათ სხვადასხვა კუთხით შეხედოთ. თუმცა რაც მთავარია, მოქმედება იმავე სისტემიდან შეგიძლიათ, რომელშიც სამუშაო პროცესს გეგმავთ. მაგალითად, როდესაც რაიმეს აღმოაჩენთ და გსურთ ეს სამიზნის განადგურების პროცესში გადაიტანოთ, აი რას ვაკეთებთ. მაუსის მარცხენა ღილაკი, მარჯვენა ღილაკი, ისევ მარცხენა და თითქოს ჯადოსნურად, ეს უკვე დაფიქსირებული სამიზნეა. ეს მონაცემი შემდეგ სამუშაო პროცესში გადადის. ეს ჩვეულებრივი ციფრული სამუშაოა, თუმცა მინდა მოკლედ დაგიხსნათ, როგორ მუშაობს. მარცხნივ სხვადასხვა ტიპის სამიზნეებს ხედავთ. თითოეული სვეტი გადაწყვეტილების მიღების სხვადასხვა ეტაპს ასახავს. როცა არჩევანს გააკეთებთ და მოქმედებაზე გადახვალთ, სისტემა ავტომატურად, ბევრი ფაქტორის გათვალისწინებით, გვეუბნება თუ რომელი რესურსია საუკეთესო ამ სამიზნის გასანეიტრალებლად. მას შემდეგ, რაც სხვადასხვა გზიდან ერთ-ერთს ავირჩევთ, პირდაპირ მოქმედებაზე გადავდივართ. ანუ სამიზნის პოვნიდან მის განადგურებამდე, ყველა ნაბიჯს ერთადერთი სისტემით გავდივართ. ეს ნამდვილი გარდამტეხი მომენტია. ადრე ამისთვის 8 ან 9 სხვადასხვა პროგრამა გვჭირდებოდა, სადაც ადამიანები მონაცემებს ხელით აქეთ-იქით გადაიტანდნენ ხოლმე. ახლა კი ერთიანი ჯაჭვი შეიკრა და სასურველ შედეგს ბევრად სწრაფად ვაღწევთ.